მოგესალმებით ჩემო კარგებო, თქვენი მყოფებით ტაროს სამყაროს არხზე. სანამ საუბარს დავიწყებდეთ ტაროსთან, გამოიწერეთ ტაროს სამყაროს არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგრჩეთ პრემიერა. დღეს ჩვენ საუბარი გვექნება იღბალზე. თუ როგორ გაგვიმართლებს მომავალ მომდევნო 12 თვის განმავლობაში. სიყვარულში, კარიერაში, სწავლაში, გამოჯანმრთელებაში და ზოგადად სამყარო როგორ დაგვიდგება გვერდით და რას მოითხოვს ჩვენგან სამყარო, როგორ უნდა მოვიქცეთ ჩვენ მომავალ წელს, მომდევნო 12 თვის განმავლობაში. ყველაფერ აი ამ თემაზე, ამ საკითხებზე ვისაუბრებ დღეს თქვენთან ერთად. ტაროს გავშლი 5 ვარიანტად. ამ 5 ვარიანტიდან რომელიმე ამოირჩიეთ, ჩაიფიქრეთ ერთ-ერთი და ესე იგი რა ინფორმაციასაც მიიღებთ, ხო? აი ეს ინფორმაცია გამოიყენეთ სათქვენოთ, როცა ადამიანი გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულიც არის. მე ახლა დაზღვეული არა ვარ, რომ ყველა ვარიანტი იქნება სათქვენო და მშვიდობიანი და ძალიან კარგი და ბედნიერი. გესმით? და როცა ადამიანი შეიარაღებულია ამ ინფორმაციით, ის უკვე გაფრთხილებულია, რომ შეიძლება ასე მოხდეს და იმ მიმართულებით უფრო მეტად ყურადღებით იქნებით. პირველი ვარიანტი. ესე იგი, და მოკლე პასუხებს გეტყვით. იღბალზე სიყვარულში, იღბალი კარიერაში, იღბალი სწავლაში, იღბალი გამოჯანმრთელების საკითხებში და ბოლოს სამყაროს მოთხოვნები. ყოველი თითოეულ ვარიანტზე სამყარო რას ითხოვს, რა მოთხოვნებს გიყენებთ. პირველი ვარიანტი. იღბალი სიყვარულში. ნახოთ აბა, მომდევნო 12 თვის განმავლობაში როგორი იღბალი გექნებათ თქვენ სიყვარულში. მომდევნო 12 თვის განმავლობაში ჩემო კარგო, გექნებათ სიხარულიც და უსიამოვნებაც. უსიამოვნებაც. მოდით აქვე დავსვავ შეკითხვას. ესე იგი დაფარულია ინფორმაცია. მოდით აბა ვნახოთ. მოდით ვნახოთ აბა. არა. სიყვარულში გაფრთხილდით ჩემო კარგო, ეს არის პირველი ვარიანტი, სიყვარულში გექნებათ პრობლემები. გესმით? სიყვარულში გექნებათ პრობლემები. აი ეს იყო რა ქვია, სიყვარულის თემა, ასე ვთქვათ, იღბალი ამ პირველი ვარიანტის საფუძველზე ვიტყოდი, რომ იღბალი ცოტა არ გწყალობთ მომდევნო 12 თვის განმავლობაში, მაგრამ კიდევ გეუნებით, არ დაპროგრამდეთ, ეს უბრალოდ მიიღეთ ეს ინფორმაცია როგორც გაფრთხილება და მეტი არაფერი. იღბალი სიყვარულში. შემდეგ იღბალი კარიერაში. ეს არის პირველი ვარიანტი, ესეც არის პირველი ვარიანტი. იღბალი კარიერაში. მოდით ბარემს ყველაფერს ერთად ამოვიღებ. იღბალი კარიერაში, იღბალი სწავლაში. იღბალი გამოჯანმრთელებაში. აი ესე და ბოლოს სამყაროს მოთხოვნები. აი ესე. აბა ვნახოთ ახლა, ესე იგი, იღბალი კარიერაში როგორი გაქვთ აბა მომდევნო 12 თვის განმავლობაში.
იღბალი კარიერაში. კარიერაშიც ეს პირველი ვარიანტია, კარიერაშიც არ ჩანს, რომ იყვნენ იღბლიანობა, რაღაც დასასრული ჩანს, შეიძლება თქვას ჩამოშლა ამ ბიზნესის, მაგრამ აქვე არის რაღაცის დაწყება, რაღაცა ახალი ეტაპის დაწყება, თითქოს ახალი საქმის დაწყება. გესმით? ახალი საქმის დაწყება ჩანს, ასე რომ გული არ გაიტეხოთ. შემდეგ იღბალის სწავლაში. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი, ეს განსაცდელი თქვენ შეგძენთ უზარმაზარ გამოცდილებას, ფორტუნა არის თქვენს მხარეს. ფორტუნა არის თქვენს მხარეს, მინდა გადაიღოთ აი ეს ორი არკანი, რომელმაც უნდა იმუშაოს თქვენზე მომდენო 12 თვის განმავლობაში. გადაიღეთ, ჩემო კარგო. აი ესე. შემდეგ იღბალი გამოჯამრთელებაში, თუ თქვენ ვთქვათ, გაქვთ პრობლემა ამ ჯამრთელობის მხრივ. გამოჯამრთელებაც ცოტა ჯამრთელობის პრობლემა გაქვთ, ეს არის მისახედი. იცით როგორი პრობლემა, ცოტა ნევროზული პრობლემები გაქვთ. Ну, ეს არც არის გასაკვირი, ну, აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე და ამას აუცილებლად უნდა მიაქციოთ ყურადღება, ემოციები დაისტაბილურეთ და ახაც აი ამ ემოციებში და აი რო იყო ყველაფრის გადასალა, ყველაფერი უნდა გადაალახოთ მშვიდობიანად და აი ესეც ამისი ფოტოც გადაიღეთ და შეინახეთ მობილურში. აი ეს არის ინფორმაციული კარტი, ეს არის უკვე მესამე ინფორმაციული კარტი, რომელიც არის გათვალისწინებული მათთვის, ვინც ჩაიფიქრეთ პირველი ვარიანტი. და ბოლოს სამყაროს მოთხოვნა. სამყაროს მოთხოვნა, ითხოვს სამყარო თქვენგან სტაბილურობას, მშვიდობიანობას ყოველივე ამის შემდეგ და არ როიტყვიან, არ დანაღვლიანდეთ და არ შეიძლება თქვენი დეპრესია ამ სიტუაციაში, რამდენადაც თქვენ მაინც ყველაფერი კარგად აგეწყობათ. აი ესეც გადაიღეთ, ეს უკვე მეოთხე არკანია ამ პირველ ვარიანტში. ესეც გადაიღეთ და აი როიტყვიან, აი სამყარო ითხოვს თქვენგან გაწონასწორებულობას. გესმით? გაწონასწორებულობას. აი ეს იყო პირველი ვარიანტი, ჩემო კარგებო. გისურვებ ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას. შეგახსენებთ, რომ ინფორმაციული კარტები, რომლებმაც უნდა იმუშაონ თქვენზე მომდევნო 12 თვის განმავლობაში, ეს ეკუთვნის მხოლოდ იმ ადამიანებს, ვინც ჩაიფიქრეთ პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. საუბრობთ იღბალზე. მომდევნო 12 თვის განმავლობაში. იღბალი სიყვარულში. იღბალი კარიერაში. იღბალი სწავლაში. იღბალი გამოჯამრთელების ფალსაზისით. და სამყაროს მოთხოვნები თქვენს მიმართ, როგორი აქვს მოთხოვნები სამყაროს თქვენს მიმართ. იღბალი სიყვარულში. იღბალი სიყვარულში, აქაც ისევე როგორც პირველ ვარიანტში, მაინც და მაინც არ გწყალობთ მომდევნო 12 თვის განმავლობაში იღბალი. არის რაღაცა სირთულეები, არის გაქვთ რაღაცა იმედი და რო იტყვან იბრძვით ამ ურთიერთობის შენარჩუნებისთვის. ძალიან არ განვავრცობ, რამდენადაც წინ კიდევ ბევრი ვარიანტები მაქვს განსახილველი. მეორე, იღბალი კარიერაში.
იღბალი კარიერაში. კარიერაში თქვენ ხართ პირადად პიროვნულად ძლიერი. გაქვთ საიმისო ცოდნაც, რომ იტყვიან კარიერას, რომ კარგად გაუძღვეთ, მაგრამ არის აქ რაღაცა წყალქვეშა დინებები, რომელიც თქვენ შეგიშლით ხელს. ეს იქნება რაღაცა გაუთვალისწინებელი, რაღაც მიზეზები, რომელიც ვერ გათვალეთ თავის დროზე და ვერც გათვლიდით რამდენადაც ეს პრობლემები ძალიან ისეთი მოულოდნელი პრობლემები იქნება თქვენთვის. ეს ეხება, შეგახსენეთ, ეს ეხება 12 თვის პროგნოზია ეს. ესე იგი, რაში გექნებათ იღბალი. და ამ ყველაფრისგან თქვენ სწავლობთ, რა თქმა უნდა, თავისებურ გამოცდილებას მიიღებთ. შემდეგ იღბალი სწავლაში. Ну, რა თქმა უნდა, ყოველი გამოცდილება თავისებური სწავლა და რაც უფრო მეტი გამოცდილება ადამიანს სხვადასხვა მიმართულებით, მით უფრო როიტყვიან ბრძენდება და მით უფრო უადვილდება მას ხედვა, ასე ვთქვათ. ქვეცნობიერიც უვითარდება. ხო, და სწავლისთვის სწავლაზე უკან არ უნდა დაიხიოთ და არც განსასწელების არ უნდა შეგეშინდეთ. იღბალი გამოჯამრთელება, შევამნახოთ გამოჯამრთელების პრობლემა თუ არის ასეთი რამე. გამოჯამრთელების პრობლემა, ну, ერთადერთი გამოჯამრთელების პრობლემა თქვენ არ გაქვთ, უბრალოდ რა არის, იცით, დეპრესიაში ნოვარდებით. Ну, ჩავარდებით დეპრესიაში. რაღაცა კარიერაზე ფიქრობთ თქვენ, კარიერა გაფიქრებთ, თქვენი საქმიანობა, თქვენი ბიზნესი გაფიქრებთ. მაგრამ იცით, აქედან გიჩანთ გამოძრომა, აი ამ გამოდაძვრებით, ასე ვთქვათ, აი ამ განსაცდელიდან, რომელიც ჩანს, როგორ დაბრკოლება. გესმით? დაბრკოლება. და პირიქით უფრო კარგათაც აეწყობა თქვენი საქმე. და მესამე, ისა და ბოლოს, სამყაროს მოთხოვნები. რა მოთხოვნებს გიყენებთ სამყარო მომდევნო 12 თვის განმავლობაში? სამყარო გიყენებთ მოთხოვნებს, ну, ეს მოთხოვნა არ არის, თქვენ მართლაც გამარჯვებული გამოხვალთ აი ამ განსასწელებიდან. ამ წყალქვეშა დინებებსაც კარგად როიტყვენ, გადალახავთ და აქ ჩახართ თქვენ, აი გამარჯვებული. შეგიძლიათ გადაიღოთ აი ამისი ფოტო, გადაიღოთ და შეინახოთ მობილურში. აგრეთვე კარგი იქნება აი ეს კარტიც რომ გადაიღოთ, აი ეს და აი ესეც. მოითფინეთ ერთი წამით, აი ესე გავაკეთოთ. აი სამი კარტი გადაიღეთ. სამი კარტი და ამ სამმა კარტმა უნდა იმუშაოს თქვენზე. ერთი წამით. აი ესე. აი სამი კარტი, რომელმაც უნდა იმუშაოს თქვენთვის მომდევნო 12 თვის განმავლობაში. აი სამი კარტი, როიტყვიან ინფორმაციულად ძალიან პოზიტიური კარტები, იმუშავებს მათთვის, ვინც ამოირჩიეთ მეორე ვარიანტი. მესამე ვარიანტი. იღბალი სიყვარულში. იღბალი კარიერაში. იღბალი სწავლაში. იღბალი გამოჯამრთელებაში. სამყაროს მოთხოვნები.
შეგახსენებთ, და რომ იშლება ხუთ ვარიანტად, ეს არის მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტი. იღბალი სიყვარულში. იღბალი კარიერაში. იღბალი სწავლაში. იღბალი გამოჯანმრთელებაში. სამყაროს მოთხოვნები. შეგახსენებთ, და რომ იშლება ხუთ ვარიანტად, ეს არის მესამე ვარიანტი. ესე იგი, პირველი იღბალი სიყვარულში, ნახუთობა იღბალი სიყვარულში, პირველი ვარიანტი. იღბალი სიყვარულში. აქ რა ხდება, იცით, რაღაც ცოტა გაუგებრობა, თითქოს ზურგის შექცევა ჩანს მამაკაცის მხრიდან, მაგრამ დაბნეულია ეს მამაკაცი, თვითონაც არ იცის, რას აკეთებს, რას შვება. ან ეს მამაკაცი ჩანს მობრუნებული თქვენკენ, ან უკეთესი ვარიანტი გიჩანთ თქვენ, უკეთესი. ძალიან ისეთი მამაკაცი ჩანს პირად ცხოვრებაში, სიყვარულში, რომელიც აი ძალიან ისეთი ძლიერი, გაგილამაზებს ცხოვრებას, მაგრამ ამავე დროს გეტყვით, რომ ისეთი მამაკაცია, რომელზედაც უნდა იმუშაოთ, მის შენარჩუნებაზე მოგიწევთ ზრუნვა. მის შენარჩუნებაზე, რამდენადაც ასეთი მამაკაცი ადვილად მიდის ქალის ცხოვრებიდან. გიჩანთ საჩუქარი მამაკაციდან და დიდი სიხარული. Ну, а ესეთი ну, კარგი ინფორმაცია მთლიანობაში. მეორე, იღბალი კარიერაში, ვნახოთაბა, კარიერაში იღბალი როგორი გაქვთ? კარიერაში. კარიერაში იღბალი ჯერ წლის დასაწყისში, ცოტა რაღაც ნერვიულობა შეიძლება უკვე ეს ინერციით, აი ამ მიმდინარე წლიდან მიყვებათ, ეხლანდელი თქვენი ემოციები გამოშთა, ძალიან ისეთი მძიმე პერიოდი გაქვთ კარიერაში. მაგრამ სავარაუდოდ აი 12 თვის განმავლობაში გამონათება ჩანს, აი ამ ყველაფერთან გადალახავთ, აი ამ კარიერულ პრობლემებს გადალახავთ. მიაქციეთ ყურადღება თქვენს ნერვულ სისტემას, დაიმშვიდეთ ნერვები, ჩემოკარგო, არაფერი არ გაქვთ სანერვიულო. აქედან ამოვარჩევდი, რომ იყვნენ აი ესეთი ძალიან პოზიტიური ინფორმაციის მატარებელი კარტი არის აი ეს, რომელიც არის ამავე დროს მშვიდობიანობის და ჯანმრთელობის მომტანი კარტი. გადაიღეთ აი ამისი ფოტო. ესე იგი, ეს არის მესამე ვარიანტი. და აი ეს კარტი არის მათთვის, ვინც ამოირჩია კონკრეტულად აი ეს ვარიანტი. კარგით, ესე იგი. და ბოლო შეკითხვა, სამყაროს მოთხოვნები. ანუ სამყარო რა მოთხოვნებს წაგიყენებთ თქვენ მომავალ ესა მომდევნო 12 თვის განმავლობაში. აიცით, სამყარო წაგიყენებთ ასეთ მოთხოვნებს. ეს არის საკმაოდ კარმული კარტი. და ითხოვს სამყარო თქვენგან რაღაცებს გადახედვას. გადახედვას, რომ იყვიან შეიცან თავი შენი. თქვენ მოგიწევთ გადახედვა თქვენი ცხოვრების,
თქვენი საქმიანობის, თქვენი აზროვნების, თქვენი ემოციების და ზოგადად გადაფასებას მოითხოვს სამყარო თქვენგან. Და მეტი სერიოზულობა და მეტი დაფიქრებულობა. ასე შემოკარგო, ზოგადად ეს ვარიანტი კარგია და მშვიდობიანი. გისურვებთ ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას, ბედნიერებას. შემდეგი, მეოთხე ვარიანტი. მეოთხე ვარიანტი. შეგახსენებთ ჩვენი საუბრის თემას, ეს არის მომდევნო 12 თვის იღბალი, რომელ საკითხში გაგიმართლებთ. პირველი იღბალი სიყვარულში. მეორე იღბალი კარიერაში. იღბალი სწავლაში. ზოგადად ცხოვრება სწავლა და ეს კონკრეტულად ახლა სტუდენტებს არ ეხებათ, ახლა მარტო სტუდენტებს და მოსწავლეებს. ეს ზოგადად შეიძლება ადამიანის სწავლაში იყოს მთელი ცხოვრების მანძილზე. საერთოდ ზოგადად განსაცდელებიდან ვსწავლობთ ჩვენ ცხოვრებას. იღბალი გამოჯანმრთელებაში. და სამყაროს მოთხოვნები. პირველი იღბალი სიყვარულში. იღბალი სიყვარულში. შვენიერი კარტია, იღბალი მართლაც გაქვს სიყვარულში, ცოტა შუაში დგას რაღაცა პრობლემა ქალბატონის სახით, რომელიც ცდილობს შეუშალოს თქვენ სიყვარულს ხელი. და თქვენ ამ სიყვარულში გამარჯვებული გამოდიხართ. იღბალი კარიერაში. იღბალი კარიერაში. კარიერაშიც მშვენიერი იღბალი გაქვთ, ცოტა გაუბედავად დგამთ ნაბიჯებს ამ კარიერაში, ამ თქვენ საქმიანობაში. იცით რა არის, ჯობს ისევ გაუბედავად, ვიდრე გაბედულად და თქვათ შეცდომები დაუშვათ. ასე ჯობს, რომ თქვენ ასჯერ გათვალეთ და ერთხელ გაჭერით. თქვენ მართლაც წარმატება გიჩანთ კარიერაში, აი გადაიღეთ ეს ფოტო და შეინახეთ მობილურში. ეს არის ინფორმაციული კარტი, რომელიც იმუშავებს მათზე, ვინც აირჩია მეოთხე ვარიანტი. ფინანსური თვალსაზრისით ეს კარტი იმუშავებს მთელი 12 თვის განმავლობაში. აგრეთვე თქვენ პირადი ცხოვრება, თქვენს პირად ცხოვრებაში აი ეს კარტი აირჩიეთ და ესა რა ქვია, გადაუღეთ ფოტო და შეინახეთ მობილურში. თქვენი პირადი ცხოვრება. რომ უფრო მშვიდობიანი იყოს და წარმატებული ისეთი, როგორიც თქვენ გინდათ. შემდეგ, იღბალი სწავლაში. იღბალი სწავლაში. იღბალი სწავლაში ჩემოკარგო. რამდენადაც თქვენ რაღაცა განსაცდელების წინაშე დგახართ, მომავალი ეხლა მიმდინარე წელსაც და მომდევნო 12 თვის განმავლობაშიც მცირე განსაცდელები გაქვთ, თუმცა აღწევთ პირად ცხოვრებაშიც, აღწევთ თქვენს როიტყვიან მიზანს და კარიერაშიც აღწევთ. მაგრამ ეს ყველაფერი უკვალოდ არ ჩაივლის, ეს თქვენ ემოციებზე აისახება. და აი ეს განსაცდელი, რომ იყვნენ ეს ემოციური დატვირთვა, იქნება თქვენთვის ერთგვარი გაკვეთილი.
გაკვეთილი, რომელიც გამოგადგებათ ცხოვრებაში. იღბალი გამოჯანმრთელების თვალსაზრისით, ჯანმრთელობის მხრივ შემოკარგვა, გაუფრთხილდით ჯანმრთელობას, ცოტა რაღაცა პრობლემები ჩანს. რამდენადაც ყველას ნერვული სისტემა ერთნაირი არ აქვს და თქვენ ამ ყველაფრიდან ცოტა ნერვული პრობლემები დაგეწყებათ. მაგრამ ეს ყველაფერი არის ეს გამოჯანმრთელებადია, ასე ვთქვათ, გაგივლით ეს ყველაფერი მშვიდობიანად და გამოხვალთ, იცით როგორ? აი, მუშაობაში გამოხვალთ. აი, ეს ნერვული სტრესი გაგივლით საქმიანობის დროს. საქმე აირჩიეთ თქვენს მკურნალად. საქმიანობაში თქვენ აი როიყვენ გადა გაერთობით ამ თქვენ საყვარელ საქმიანობაში და გადაგივიდა ეს ნერვული სტრესი. და აბა სამყაროს მოთხოვნები როგორია მომდევნო 12 თვის განმავლობაში? სამყაროს მოთხოვნები არის ასეთი, რომ არავითარ შემთხვევაში არ მისცეთ თავს უფლება, რომ ემოციებში ჩაეფლოთ. დეპრესიას არ მისცეთ უფლება. გესმით? თორემ ეს დეპრესია ყველაფერს გაგიფუჭებთ. აი ეს დაიმახსოვრეთ. ხო, აი ესეთი იყო ეს მეოთხე ვარიანტი. მინდა გისურვოთ წარმატებები, კარგად ყოფნა. შიტობა. და დაგვრჩა მეხუთე ვარიანტი. შეგახსენებთ, რომ ტარო გავჭალე ხუთ ვარიანტად. რომელიმე უნდა ამოგერჩიათ თქვენ ლატარის პრინციპით. და თითოეულ ვარიანტში მოყვა, თითოეულ ვარიანტს ვურთავ, ესე იგი, რამდენიმე კარტს, პოზიტიურ კარტს, რომლებმაც უნდა იმუშაონ მომდევნო 12 თვის განმავლობაში თქვენს იღბალზე, თქვენს წარმატებაზე. ეს არის მეხუთე ვარიანტი იღბალის სიყვარულში. იღბალი, ეს წამით იღბალის სიყვარულში. იღბალი კარიერაში. იღბალის სწავლაში. იღბალი გამოჯანმრთელების თვალსაზრისით. და სამყარო რა სითხოვს თქვენგან? ესე იღბალი სიყვარულში, სამწუხაროდ მეხუთე ვარიანტში ამოვიდა ესეთი რაღაცა, სამი ზედიზედ სამი კარტი, რომელიც მიგვანიშნებს, რომ 12 თვის განმავლობაში სიყვარულში იღბალი არ გწყალობთ. მეორე, იღბალი კარიერაში. ну карьераში უფრო ჩანს იღბალი, მაგრამ შენელებულია საქმე. შენელებული, შეიძლება ითქვას გაჩერებულია საქმე. და იცით რა არის, უფრო თქვენ გეხმარებიან ფინანსურად, ვიდრე თქვენ გამოიმუშავებთ ფულს. უფრო აქეთ მოდის დახმარება, მაგრამ ეს არის მცირე დახმარება. გესმით? მცირე. იღბალი სწავლაში. აბა ვნახოთ, რა სწავლობთ თქვენ ამ ყველაფრიდან, მიღებული განსაცდელებიდან. რა თქმა უნდა, ეს დიდი გაკვეთილი იქნება თქვენთვის, მაგრამ ცოტა არ იყოს, არასერიოზულად უდგებით. კიდევ საკმარისი არ არის აი ეს გაკვეთილი, ეს განსაცდელი თქვენთვის, თქვენი სულიერი ამაღლებისთვის. გესმით? არასერიოზულად უყურებთ ამ ყველაფერს. თითქოს შეეგუეთ კიდევაც, ну, რაღაც ესეთი ის არის ინფორმაცია. იღბალი გამოჯანმრთელებაში, ალბათ თუ გაქვთ რამე პრობლემა ჯანმრთელობის მხრივ.
ну ჯანმრთელობის მხრივ არის ის პრობლემა, ჩემოკარგო, რომ ოცნებაში ატარებთ მეტ ილუზიაში ატარებთ თქვენ ცხოვრებას და ილუზია კი ფაქტის წინაშე მაინც დადგებით. რეალობის წინაშე ერთხელაც მაინც მოგიწევთ დადგომა, გესმით? და აუცილებლად უნდა დაფიქრდეთ ამ ყველაფერზე და სამყარო რას მოითხოვს აბა თქვენგან, სამყარო მოითხოვს თქვენგან, სამყაროს მოითხოვს თქვენგან მეტ დაფიქრებას და რომ უფრო მეტად იაქტიუროთ და უფრო მეტად იყოთ ფხიზლად, გესმით? 12 თვის, მომდევნო 12 თვის განმავლობაში. Ну, ეხლა აი ამ კარტებიდან რომელი პოზიტიური კარტი შემიძლია მოვარჩიო, რომ ის კარტი ვამუშაოთ თქვენ, დავაპროგრამოთ თქვენი ცხოვრება, ასე ვთქვათ, 12 თვის განმავლობაში. Аი შემიძლია მაგათად აი ეს კარტი ამოვიღო. ესეც შემიძლია ამოვიღო. აი ეს კარტები, ეს ორი კარტი, ეს ორი არკანი. აი ეს პირველი, ეს არკანი არის ძლიერი მამაკაცი ბიზნესმენი, რომელიც როიტყვიან შეძლებულია, შეძლებული მამაკაცია და აი აქედან შეიძლება ქონდეთ დახმარება, მხარდაჭერა. და ეს კი მშვიდობიანი ცხოვრება, ჯანმრთელობა, უზრუნველი ცხოვრება, ასე ვთქვათ. მაგრამ იცით რა, თუ თქვენ არ რეაქტიურეთ, ჩემოკარგო და თუ თქვენ არ გაანძრიეთ ხელი, ისე არ მოდის ეს უზრუნველი ცხოვრება, გესმით? ამიტომ ამ კარტების იმედად ნუ დარჩებით მაინც და მაინც. კი ბატონო, როგორ არ გამოსახულება არის მეტად პოზიტიური და მეტად კარგი, მაგრამ თქვენს უნდა იაქტიუროთ. აი ეს არის ის ორი კარტი, როიტყვიან კარტი გასაღები, რომელიც იმუშავებს თქვენთვის 12 თვის განმავლობაში, მომდევნო 12 თვის განმავლობაში. გადაუღეთ ფოტო და შეინახეთ მობილურში. გისურვებთ წარმატებებს და ბედნიერი ყოფილიყოს მომავალი წელი, მომდევნო 12 თვე. აი ეს იყო სულ ჩემოკარგებო ის ხუთი ვარიანტი. შეგახსენებთ, რომ ვინც ამოირჩიეთ, ესე იგი ტაროს კარტი გავშალე ლატარიის პრინციპით ხუთ ვარიანტად. ვინც ამოირჩიეთ კონკრეტული ვარიანტი დაუშვათ, აი იმ კონკრეტულ ვარიანტში ამორჩეული აი ეს კარტები, პოზიტიური მნიშვნელობის კარტები, რომლებმაც უნდა იმუშაონ თქვენს ცხოვრებაზე, თქვენს ქვეცნობიერზე, მომავალ 12 თვეზე. აი ეს კარტები არის განკუთვნილი მხოლოდ იმ ადამიანთათვის, ვინც ამოირჩიეთ ის კონკრეტული ვარიანტი. დააკომენტარეთ ვიდეო, გამომიგზავნეთ თქვენი შეკითხვები და უსვათ ეს შეკითხვები ტაროს და ვნახოთ რას გვეტყვის ქვეცნობიერი. მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი, ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს მომდევნო 12 თვე. გისურვებთ ჯანმრთელობას, წარმატებას, პირად ცხოვრებაში ბედნიერებას და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.